სასოფლო მეურნეობის სამინისტროს შეპესე საქართველოს მელიორაცია კახეთში 1600 ჰექტარზე მეტ თევზსაშენ მეურნეობას აძლის წყალს. კომპანია სამელიორაციო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოებს რეგიონში რამდენიმე ათეული წელია ახორციელებს. შედეგად წყალი მიეწოდება არა მხოლოდ სასოფლო სამეურნეო ნაკვეთებს, არამედ რეგიონში არსებულ თევზსაშენ ტყორებსაც, რომელთა რაოდენობაც ყოველწლიურად იზრდება. კომპანიის მიერ საპროექტო მეურნეობებზე წყლის მიწოდების მაჩვენებელი ყოველწლიურად იმატებს. 2013 წელს შეპესე საქართველოს მელიორაცია მომსახურება გაუწია 957 ჰექტარ ტყორს. დღეის მდგომარეობით რეგიონში წყალი მიეწოდება 1600 ჰექტარზე მეტ საპროექტო მეურნეობას. სამწუხაროდ არის შემთხვევები წყლის დაწესების ფაქტებზე, რის შემდეგაც კომპანია იძულებულია დააჯარიმოს ასეთი წყალმამხარებლები. წლებში რაც ხდებოდა, პრობლემები იყო მეტბორეობისთვის, მებაღეობისთვის, მებოსტნეობისთვის, რომელიც რო არასაკმარისი რაოდენობის წყლები მოდიოდა, სანიაღვრეები იყო გადავსებული და მელიორაციის საქმიანობის შედეგად გაიწმინდა კოლექტორები არხები და მოდის წყლები. ვაკეთებთ ხელშეკრულებებს, რომელიც რო უზრუნველყოფილი ვიყვნეთ წყლის მიწოდებით და მოგვეწოდება წყალი.